ვინაიდან მანქანას ველოდებოდი და მანქანის ნაცვლად სტუმარი ჩამომივიდა. მივესალმოთ მსახიობი ჯანო იზორია. რა სელოდი და რა დაგხვდა? აბარა, დათოსგან ველოდებოდი მაგას. კი ბატონო, ჩვენი გადაცემის სტუმარია ჰოთელი ლეონარდო დიკაპრიო. დასტინ ჰოფმანი. რატომ დასტინ ჰოფმანი ერთი შემახსენე რაღაც ბუნდოვნად მახსოვს? გახსოვს? კი. რაში იყო საქმე ერთი? ხალხმაც რო გაიგოს. კი ბატონო. იუმორინაში რო დაგვარქვეს, რაღაც ჩვენ დავირქვით რა უუშენის რაღაც კი ბატონო, ბიჭებმა, უუშენის ბიჭებმა და ახლა რო დაგაკვირდით ჯვარი გწერიათ ყველას. ანდრია, შენ, ნიკო, ბედე, ესე აშოლტილი ბიჭები და გავარდა ნახე რა კაცები დგანან მეთქი და რა და აი ეს რა კაცებზე მახსოვს თქვენი პოზა რაც კიდე უფრო გავიჯგიმეთ ხო? ო კიდე გაიჯგიმეთ და რა კაცები დგანან და მე გავარ ამათთან ასე დასტინ ჰოფმანი ვიცენ. ხო, არც მეტი არც ნაკლები. ასე დაინდაბლა. დასტინ ჰოფმანი ვიდგავარ ამ ულამაზეს გასვიდებში რა მამაკაცებში მეთქი რა. ხო, დასტინი კარგად იყოს და ის ანეკდოტი ხო იცი, ჩემო ჯანო? იმერელი და მეგრელი რომ შეხვდებიან გამის შოუში. იცი? არა, მე ანეკდოტები ცოტა ისე. იმერელი წამყვანი ეკითხება მეგრელ სტუმარს. როგორ ხარო, როგორო? ხო, როგორ ხარო? კი, და რას პასუხობს? მეგრულად. ხო, მეგრულად. რა, მეგრულად ანუ? მეგრულად. როგორ ხარო იკითხა იმერელმა, ხო? კი, ბატონო. ხო, იმან კი უპასუხა, რაც არ უნდა ცუდად ვიყო, ისე მოვიქცევი, კარგად გეგონება რომ რაც არ უნდა ცუდად ვიყო, ისე მოვიქცევი, კარგად გეგონება ვარ რა. კი, ბატონო. ისე წამყვანობის მართლა ძალიან დიდი გამოცდილება გაქვს უკვე მსახიობობასთან ერთად, ნუ სიმღერაზე ცალკე ვისაუბრებ. მაგის სხვა რამე აქვს, ხო. და ხამის შოუ ხომ არ წაგვიყვანა ერთად ისე, კარგი წყვილი ვიქნები. რა სიტყვი ისე? რა ვიცი ახლა მაგერით ისეთი ამბავია. ხო, სიამოვნებით რა ვიცი. ხო, მაგრამ მე სტუმარი? აქ ვინდაჟდება, სტუმარი აგერ ამიკო იქნება სტუმარი. არა, მე რატო? რატო, ჩემო ამიკო და იქნები სტუმარი, ჯანუ აგერ დაიწყებს ბენჩი სიმღერას, შენ მოგისტუმრებ და წახვალ სახში და დამასვენებ. შენ ახლა მართლა ამბობ ამას? ანუ ეს არა მაგარი რამეა. შვენიერი რამეა, მაგრამ უბრალოდ იცი რა ხვალამდე 100 ლარი თუ გაქვს მომეწეს უნდა გიმეწე. შეჩვეული ჭირიმის შევნია ისევე იყავი ჩემო ამიკოში. კი ბატონო. მადლობ თორე ამას მადები მოემატება მე ვატყობ საქმეში. ხო, მე გზაზე ვარ და 200 შეიძლება მოგხო. ხო, იგ რაღაცა გავჩერდე პერევალზე, ხო იცი მაშინ. არა, ყველა ერთმანეთები ხართ ესე იგი არ ვიცი რა. აი, ფოთის თეატრი. შენის აზრით რით განსხვავდება დანარჩენი თეატრებისგან? ფოთის თეატრი. აი, გეტყვი. ხო არის ეს გამონათქვამი რომ არის ისეთი მაყურებელი იყო და ისე მიდიოდა სპექტაკლი ბუზის ხმა ისმოდა. კი ბატონო. არა, ჩვენთან ყოღოს ხმა ისმოდა. თან ყოღო, ზაღლა ბუზი ხო ის ბაიც ვიდა ერთფრენ ყოღო ისეთი ეს რო ისმის შენ წარმოიდგინე როგორი მაგარი მაყურებელი ყავს ჩვენ. არა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მაგათ გარეშე ჩვენ ვერ ვიარსებთ. მაგათ ჩვენგან მადლობა. სახიობები რომ ეყოლება თან, ნამდვილად დიდი ფუფუნებაა და ეხლა ყველას კარგად გვახსოვს, აგერ ჩვენთან ამ დიდი გამოცდილების, ცეკვავენ ვარსკვლავების გამოცდილი მონაწილეები ვართ და შენი მართლა გამორჩეული გამოსვლები გვახსოვს და იმდენად იყავი ჩართული ამ ამბავში, რომ აი შენ საყვარელ საქმესაც რაღაცა დროებით შეეშვი, ასე ვთქვათ, სპექტაკლებს. ნუ ხო, ხელშეწყობა იყო. ანუ რისი თქმა გინდა ახლა შენ რომ რეჟისორის შენიშვნას ჩერტკოების შენიშვნები გერჩივნა? სხვადასხვა ჩერტკოების შენიშვნები რეჟისორთანაც გამომადგა და რეჟისორის შენიშვნები ჩერტკოებთან გამომადგა. აბარა ასე დავაბალანსე. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვდის, მაგრამ უფრო საინტერესო რომ გახდეს, ჩვენ გვყავს ძალიან მაგარი პროფესიონალი კინო და თეატრის კრიტიკოსები. როლი და ბოდი. გუგა და ონისე და ახლა მინდა შემოვიდნენ და მოусმინო როგორ შეაფასებენ შენ პროფესიონალურ კარიერას აქამდე დღემდე მოსულ. პირველად არის გამო. სიამოვნებია. მივესალმოთ გუგა და ონისეს.
ამ გადაცემისთვის ჩვენ ჭიათურიდან ჩამოვედით, ხოლო ჯანო ფოთიდან. ჩვენზე გაჭირვებული ყოფილა გაჩო. გუგა, ეს არის მეგრელებს უსნაური სახელები აქვთო? მე ჯანო ქვია ამას. ჯანო გვარი არ არის. ჯანო იზორია 8 წლის ასაკში ფორტეპიანოდან გამოიყვანეს. და როდი შეიყვანეს? არულია, პირდაპირ გამოიყვანეს გაჩო. ფორტეპიანოდან. ბავშვობაში ამბობდა 40 წლის რო გახდები წარმატებული მსახიობი ვიქნებიო. აი სიტყვის კაცი. ხომ გახდა 40 წლის? ჯანო იზორიას ისეთ გენიალურ მსახიობებისთვის აქვს ნათქვამი სიგარეტი ხომ არ გაქვსო? როგორებიც არიან ჟანრი ლორაშვილი, ზურა ყიფშიძე, მერა მინინიძე და სხვები. ჯანო იზორია სხვა მსახიობებისგან იმით გამოირჩევა, რომ მხოლოდ მას შეუძლია მეფედიდის თამაში მეგრული აქცენტი ჯიმან. ჯანო იზორია დრამას ყველაზე კარგად მასში თამაშობს, როდესაც ჰონორას უგვიანებენ. შოდამ თუ იცის რომ ჯანო იზორია მსოფლიოში 10 მაღალანაზღაურებად მსახიობებში არ შედის. ჯანო მაყურებელმა კინოფილმებიდან შეიყვარა. დაცეკვანო ვარსკვლავებში ცეკვით ამ სიყვარულში ეწვი შეატანინა. ჯანო იზორია ცეკვაინ ვარსკვლავებში ისე იცეკვა ბინა მოიგო კი არა, რაც ქონა ისიც დაკარგა კინაღა. ჯანო იზორიაზე ყვითელი პრესა იმდეს ლაპარაკობს, არ ჩერდებიან კაცო. რაო, რას ამბობე? რა ვიცი, რო გაჩერდებიან გეტყვი. ჯანო იზორია სიმაღლეში 1 მეტრ და 72 სანტიმეტრია. 100-ია ჯანო. ამ ცხოვრებაში არაფერი არ იმალება. თეატრალური უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ ჯანო სამუშაოდ ფოთის თეატრში წავიდა იმ იმედით, რომ ჰოლივუდი ფორთან ახლოს არისო და რო დამირეკონ მალე ჩავალო. ერთხელ ნიკოლას კეიჯმა კევი მაგიდას მიაკრო და ის $2 მილიონ გაიყიდა. ჯეკ ნიკოლსონმა კევი მაგიდას მიაკრო და $3 მილიონ გაიყიდა. ჯანო იზორიამ კევი მაგიდას მიაკრო და სულ უძდელო ეჯახეს კაცო. ჯანო იზორიას თავში არასდროს ავარდნია. არ ქონია მიზეზი, თორე შეიძლება დავარდნოდა. კარგია კოჯა. მოდელი ჯანო იზორია ეროტიკულ ფილმებში თამაში იმიტომ ერიდება, რომ არ უნდა გოგოს დაკმედები გამოუჩნდეს. კარგია. ჯანო იზორია ისეთი მაგარია. ხოჭი კომპუები მის საწინააღმდეგო წამალს ყიდულობენ. ჯანო იზორიას ისე უყავს ფოთის სიყვარულში ვერცერთი ქობულეთელი ვერ შეეჯიბრება. თურმე ჯანო იზორიას საქმეში ცხვირს ვერ ჩაყოფ. იმიტომ რომ ფიზიკურად ადგილი არა და შარმიძუები ერთი. ონიშე, გადაიღე ჯანო იზორიასთან ფოტო. რატომ? აბა, ჯონი დებთან შენ არავინ მიგიშვებს და? დავიჯერო ეს მართლა ჯანო იზორია? რა ვიცი, ჩვენ ხუმრობებზე შეიცინის რომ არ ამგონია ნამდვილად ჯანო იყოს. ჯანო, თუ რამე გეჭინა ჟურას უთხარი. ჟურამ კიდე მეგრული არიცი და ჩვენ ჩვენაფერს ვერ გავიგეთ. ოჩან ვიჭებო, ოჩან ხასიათზე ხარ და შენერი. საკმაოდ ისეთი ამბები ქონდათ მომზადებული. კი, აი წვავე. კედელთან. არა, კარგი იყო. არა, შენერი იყო. დასაფიქრებელი თან. დასაფიქრებელი. მე ეს ადამიანები ჩვენ ვიფიქრებთ ერთმანეთის მიმართ ქონდა ასეთი ბედნიერება, რომ ერთ სცენაზე. არ გიგონა თუ ამდენს გაგიბედავდნენ. არა, გამიბედავდნენ არა, უკვე იქ რომ ერთად გამოვდიოდით, იმა გააბედინა ამათი. გაზი იუმორინავს გულის ხო? ვიდრე რომ მეგობრები ვართ. დიდი მადლობა ჩვენ გუგას და ორისეს და დიდი მადლობა ბიჭო. ჩემო ჯანო. დადებოდა ნუ გეჩქარება სულ ყველგან. ჩვენი შეხვედრა ძირითადად ისე მიდის ხოლმე და ისე სრულდება ხოლმე, რომ აუცილებლად გვიწევს სიმღერა. და რაღა დღევანდელი დღე უნდა იყოს გამონაკლისი ერთ სიმღერა ჩვენს მოვახერხებთ რამე, რა ვიცი. ეს პატარა სიმღერა. ვის არ უმღერია შემთან და ერთი მეც ვიმღერებ. მეც სიამოვნები. გაიქარი შეგედაცო.
წერილს ასერს არ გაგვიგოს ვინმე მცუდად ნეტავ იმას ვისაც ესმის სიყვარულის აბდაუდამ ერთ სიმღერას ღერის მუდამ სხვა სიმღერა აღარ უნდა პატარა გოგო და პატარა მთაწმინდა პატარა წამინდა პატარა მზე მე თუ არ ესავარ დარდი და გონესავარ ხვალ იქნება არც ვიყო ამ ქვეყნად მე ყურადღებას აღარ გვაქცევს დაიხურა ზეცაკუდად ქუჩებს ელაპარაკება წავიდა და არ დაბრუნდა ისე მიდის გულის ორთან ფაეტონიც აღარ უნდა პატარა გოგო და პატარა მთაწმინდა პატარა წამინდა პატარა მზე მე თუ არ ესავარ დარდი და გონესავარ ხვალ იქნება არც ვიყო ამ ქვეყნად მე ზღვის დუდუგზე არ იმღერებს ცხრა ხელმწიფემ ბრძანოს მუდამ თბილისელი ბიჭია და ისე ცხოვრობს როგორც უნდა თუმცა კვალი აერია არ გაივლის მაინც ბრუდად პატარა გოგო და პატარა მთაწმინდა პატარა წამინდა პატარა მზე მე თუ არ ესავარ დარდი და გონესავარ ხვალ იქნება არც ვიყო ამ ქვეყნად მე პატარა გოგო და პატარა მთაწმინდა პატარა წამინდა პატარა მზე მე თუ არ ესავარ დარდი და გონესავარ ხვალ იქნება არც ვიყო ამ ქვეყნად ჩვენის ნომარი იყო უნიჯერესი მსახიობი და ჩემი მეგობარი ჯანო იზორია